ხმაურის გარეშე არ ჩაუვლია დღევანდელ ბიუროსხდომას უმაღლეს საბჭოში, სადაც დეპუტატმა ელგუჯა ბაგრატიონმა დღის წესრიგში ხეების გადატანის საკითხისა და შესაბამისი უწყებების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება მოითხოვა. ბაგრატიონმა დეპუტატებს ამ ფაქტზე რეაგირებისკენ მოუწოდა. მისი თქმით, ის რაც რეგიონში ხდება, დაუშვებელია. მისივე განმარტებით, მმართველ გუნდს აღნიშნულზე მკაცრი რეაგირება უნდა ჰქონდეს და ბიძინა ივანიშვილის მონური მორჩილებიდან გამოვიდეს. ოპოზიციონერ დეპუტატს არ ეთანხმებიან მმართველ გუნდში. აქ მიაჩნიათ, რომ გარემოზე მიყენებული ზიანის შეფასება და ფაქტზე რეაგირება მათი კომპეტენცია არ არის. ასეთი ქმედებები, როცა ჩვენ თავს ვანახებთ, იქ სადაც არ არის ჩვენი საქმე, ამისათვის არსებობს დედელი, ამისათვის არსებობს სამართალდამცველი. ეხლა თქვენ თუ ბიძგოთ და თუ არ მოგმედებს, მაშინ რას აკეთებ მითხარ? გასაგებია. კი ბატონო, დედელისაც მიმართე გენის ინსპექციას. და დაელოდე პასუხი და პასუხი გაზიდა და მაშინ დაელოდე პასუხი და როგორ პასუხი? სამართლებრივად ასეა. ფაქტს რო შეხვდები, ესე იგი რეაგირების უნდა გარდა ამოვიდე უნდა უმაღლეს და ამოვიდე უნდა მიმწერო წერილი და დავწერე. ახლა მე ასე აგე იურისტი ხარ, იმიტომ შეგეძლო უამრავი ხე აქვე უმაღლეს საბჭოსთან დაახლოებით 50 ძირი ქარსაცავი ზოლიდან ნაძვია მოჭრილი, კიპტომერის ჯიშის ხე არის მოჭრილი და ამაზე ჰქონდა ჩვენ წვავე განათ, როგორც ბოლო პერიოდში უყურებთ უამრავი ამ საკითხთან დაკავშირებით უამრავი განცხადება ჰქონდა, უამრავჯერ მოვიკითხეთ ეს თემა, თუმცა ხდება პოლიციის მიერ ჩვენი დაკავება და არაფრად აგდებენ. თქვან მაშინ პირდაპირ, რომ არის ბიძინა ივანიშვილი მეფე და დღეს აღარ არსებობს კანონი, აღარ არსებობს საჯარო სამსახურები, რომელიც ქვეყანას და საქართველოს ემსახურება. გარემოზე მიყენებული ზიანის შეფასება იქ ნებართვის საფუძველზე ხდება თუ არ ხდება გადატანა. ამას უმაღლესი საბჭო ამის მონიტორინგს, ვთქვათ, რომ ინფორმაციას მოითხოვს, ბუნებრივია, მაგრამ თვითონ სამართალდარღვევების შეფასება არსებობს თუ არა სამართალდარღვევა და თუ არსებობს რა ზიანი და ვის მიადგა, ამასა დაკავშირებით შესაბამისი უფლებამოსილი ორგანოები არიან კომპეტენტური, ვთქვათ, გარემოს დაცვის ინსპექცია, ზოგადად გარემოს დაცვის სამინისტრო, თუ ნებართვებზე აი ვთქვათ გადატანასთან დაკავშირებით რაიმე სამშენებლო სამუშაოებია, შესაბამისი მუნიციპალიტეტის, შესაბამისი დამხედველების ორგანოები და ამ შემდეგ. უმაღლეს საბჭოს ამასთან დაკავშირებით კომპეტენცია არ აქვს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინფორმაციას უნდა ფლობდეთ.